რეკომენდაციები რესტორნებისა და საზოგადოებრივი კვების ობიექტების თანამშრომლებისათვის. COVID-19-ის გავრცელების თავიდან ასაცილებლად, დაიცავით უსაფრთხოების 5 ძირითადი ნაბიჯი. დარჩით სახლში, თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ. Გაქვთ რესპირაციული სიმპტომები, ხველა, ცხელება, სუნთქვის გაძნელება. Თუ COVID-19-ზე ჩატარებული ტესტის პასუხი დადებითია, ან კონტაქტი ჰქონდათ COVID-19-ის დადასტურებულ შემთხვევასთან, თქვენ ექვემდებარებით თვით იზოლაციას ან იზოლაციას. ჯანმრთელობის საგრძნობლად ან სწრაფად გაუარესების შემთხვევაში დაუკავშირდით ოჯახის ექიმს ან დარეკეთ 112-ზე. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნითა და წყლით არანაკლებ 20 წამის განმავლობაში ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით, განსაკუთრებით საკვების მომზადებამდე და მომზადების შემდეგ. სხვადასხვა ზედაპირზე შეხების შემდეგ, აგრეთვე ნარჩენების გატანის შემდეგ. გაწმინდეთ და დაამუშავეთ სადეზინფექციო ხსნარით ხშირად შეხებადი ზედაპირები, მაგალითად კარის სახელურები, სალარო აპარატები, სკამები, მაგიდები, დახლები და სველი წერტილები. გამოიყენეთ პირბადე. დახურულ და ღია სივრცეში ყოველთვის დაიცავით რესპირაციული ეტიკეტი. ხველისა და ცემინებისას აიფარეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი ან მოხრილი იდაყვი. ცხვირსახოცი გამოყენებისთანავე გადააგდეთ ურნაში და დაუყოვნებლივ დაიბანეთ ხელები.